დიდება საქართველოს მეგობრებო, დაგვემატა X7 22-იანი 3.0 ბენზინი გია 3-ის ფერში 85,000 კილომეტრი გარბენით. დაუზიანებელი არის ავტომობილი ჩამოყვანილი. საკმაოდ კაი კომპლექტაციაზე. მემორები, გათბობა, გაგრილება, ჰარმან კარდონი. ნახეთ ამ მდგომარეობაშია სალონი. პნევმა, ჰედ-აპი, პანორამა, თეთრი ჭერი, უკანა კლიმატი, სამი რიგი სავარძლიებით, ფარდები. მაგრამ რა არის გასაკვირი მეგობრებო? აი ფარდები. გასაკვირი ის არის, რომ 360 გრადუსი არა აქვს ავტომობილს კამერა. კარის დამფრინვები. მობრძანდით, ქალაქი რუსთავი, ავტოდრომის ტერიტორია, გელით.